2021 წელს საკმაოდ ბევრმა ქალმა დაგვამახსოვრა თავის საკუთარი წარმატებით და დღეს ჩვენ 200 ადამიანს მასპინძლობთ. ექიმი, აქტივისტი, ორგანიზაცია Generation I-ის ხელმძღვანელი მარი მიქოიანი და კინორეჟისორი ქეთი მაჭავარიანი არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. დილა მშვიდობისა. მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ დილას იწყებთ ჩვენთან ერთად და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. ქალბატონო მარი, 2021 წელს რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, თქვენ გახდით ტოლერანტობის ქომაგის ჯილდოს მფლობელი და მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ქალბატონი მარი იბრძვის ორ ფრონტზე. ერთი მხრივ არის გადაუდებელი დახმარების ექიმი და სამოქალაქო აქტივისტი. მოდით ჯერ დავიწყოთ საუბარი თქვენი როგორც სასწრაფო დახმარების ექიმის საქმიანობით და ყოველდღიურობით. საინტერესოა და ეს ყოველთვის საინტერესოა ხოლმე ეს დეტალები ჩვენი მაყურებლისთვის და ამიტომაც ვსვამ ამ შეკითხვას, როგორია თქვენი ერთი სამუშაო დღე განსაკუთრებით პანდემიის პირობებში? კი ბატონო, განსაკუთრებით ეს ბოლო 2 წელიწადი, ჯერ სასწრაფო ექიმის ცხოვრება და ყოველდღიურობა არასოდეს არ ყოფილა მარტივი, იმიტომ რომ საკმაოდ მძიმე კატეგორიის პაციენტები გვხვდება ჩვენ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ჩვენ ვართ გადაუდებელი სამედიცინო დახმარება. შესაბამისად, ამ პანდემიამ კიდევ უფრო გაართულა ეს მდგომარეობა. შესაბამისად, ძალიან დამძიმდნენ პაციენტები, მომრავლდა გამოძახებების რაოდენობა, თუმცა აღსანიშნავი არის, რომ დღესდღეობით ყველა ჩვენი ბრიგადა შემიძლია ვთქვა, რომ მოწოდების სიმაღლეზე არის და მაქსიმალურად ვცდილობთ დაუყოვნებელი დახმარება გაუწიოთ ჩვენს მოსახლეობას. რაც შეეხება შრომატევადია არის საფრთხის შემცველიც. შრომატევადიც არის, საფრთხის შემცველიც არის, მაგრამ ძალიან ბევრი დადებითი ემოცია მოყვება თვითონ გადარჩენილ სიცოცხლეს, სწორედ ეს გვაძლევს ჩვენ სტიმულს გავაგრძელოთ ჩვენი პროფესიული საქმიანობა. და ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეული ექიმისთვის. თითოეული გადარჩენილი სიცოცხლე, თითოეული გამოჯამრთელებული პაციენტი, ეს არის ძალიან დიდი მიღწევა თითოეული ექიმის. თითო გამარჯვება არის თქვენთვის? რასაკვირველი არის, სწორედ ეს გაძლევს სტიმულს აი ამ მძიმე სამუშაო პირობებში 24 საათიანი მორიგეობის ფონზე, მომდევნო მორიგეობაზე ისევე ხალისით მოხვიდე და შეუდგე შენს პროფესიულ საქმიანობას. გეთანხმებით აბსოლუტურად თითოეულ სიტყვაში, მარი თქვენ სამოქალაქო აქტივისტში მიიღეთ ჯილდო და იმ პანდემიაზე ვსაუბრობდით და აქტიურად იყავით ცხადია ჩართული ვაქცინაციის პროპაგანდის პროცესში, ხო? აი, რო გითხრათ თქვენმა ძალის ხმევამ რა შედეგი გამოიღო ამ კუთხით? პირველ რიგში თუ გადავხედავთ, დავიწყებ იქედან, რომ გახლავართ ორგანიზაცია Generation I-ის აღმასრულებელი დირექტორი. ეს ორგანიზაცია, არა მარტო თქვათ კონკრეტულად ამ რაღაცა ჯანდაცვის პროექტებზე მუშაობს, არამედ ჩვენ საკმაოდ ისეთი მრავლის მომცველი აქტივობები ქონდა, განსაკუთრებით აი ამ პანდემიურ წელიწადში. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი ის არის, რომ სწორედაც იმ რეგიონებში, სადაც კომპაქტურად ეთნიკური უმცირესობები ცხოვრობენ და იქ ინფორმაციის მიწოდება და სწორი ინფორმაციის მიწოდება ზოგადად ვირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით, სწორი ინფორმირება ადამიანების აი ამ პანდემიასთან დაკავშირებით, აი ამ გამოწვევებთან დაკავშირებით, ხო, რომელიც მოყვება თავისთავად კორონავირუსს, იყო ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად, ჩვენი ორგანიზაცია და არა მარტო ჩვენი ორგანიზაცია, ჩვენ თანამშრომლობთ მრავალეროვან საქართველოსთან და არ ვიცი მე რამდენად იცით, დღეს ძალიან აქტიურად მუშაობს ახალქალაქში და ნინოწმინდაში სერეკის ოფისები, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო ნაბიჯები იყო გადადგმული და კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს ამ მიმართულებით ვგეგმავთ. ჩვენ მქონდა ძალიან ბევრი შეხვედრა, მათ შორის საინფორმაციო ვაქცინაციის პროპაგანდასთან დაკავშირებით. უფრო სწორედ პროპაგანდაც არა, ეს არის ვაქცინაციის მნიშვნელობასთან დაკავშირებით. შარშანდელი წელი ჩვენთვის გამორჩეული იყო ერთ-ერთი პროექტით, რომელიც Marshall ფონდის და Civil Integration Foundation-თან ერთობლივი იყო, მოხდა რამოდენიმე ანიმაციური ფილმის გადაღება, სწორედ აი ამ COVID ინფექციაზე, COVID ვირუსზე, ვაქცინაციაზე, ვაქცინაციის მნიშვნელობაზე, ლუგარის ლაბორატორიაზე, იმიტომ რომ ძირითადად ყველაზე მნიშვნელოვანი გარღვევა მოხდა ის, რომ უკვე ადამიანები და განსაკუთრებით ახალგაზრდები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რეგიონებში ჩართულები არიან ამ კამპანიებში ახალგაზრდები. იმიტომ რომ სწორედ ისე
ისინი უნდა გახდნენ დღეს პროვაიდერები საკუთარ ოჯახებში, უმაღლესებში, სკოლებში და ასე შემდეგ. კი ბატონო, თქვენთან განაგრძობთ საუბარს, რა საკურველია, უფრო ზუსტად გვაინტერესებს თქვენი სამომავლო გეგმები სამოქალაქო აქტივიზმის მიმართულებით უკვე 2022 წლისთვის, თუმცა მანამდე ქალბატონ ქეთისთან მექნება შეკითხვა, მე ვიცი რომ თქვენთვისაც 2021 იყო საკმაოდ წარმატებული, იმიტომ რომ სწორედ თქვენმა პირველმა დოკუმენტურმა ფილმმა მზიური ამ წელს მოიპოვა საერთაშორისო აღიარება, ის აჩვენეს კანადის ცნობილ ფესტივალზე, სადაც მიიღო ჟიურის სპეციალური ჯილდოც, ხო? მოგვიყევით, აი რა გზა გაიარა ამ პროექტმა იდეიდან დღემდე. მოგესალმებით. წელს რაც ძალიან უცნაურია, ახლა ვსაუბრობდით პანდემიაზე და იმაზე, რომ მაინც ამ პანდემიის პირობებში ჩვენ ვიყავით გამოკეტილები, ასე რომ ვთქვათ, ყველგან ლოკდაუნზე ლაპარაკობდით ამაზე, მაგრამ მოხდა ისე, რომ ფილმი თითქმის გადაღებული მქონდა, 2 წლის წინ დავიწყე გადაღება. ეს ამ დოკუმენტური ფილმის და 2020 წელი ზუსტად აი ესეთი ყველაზე ისეთი სტრესული წელი გამოდგა კონცენტრაციისთვის, უფრო ისეთი სასარგებლო და 21 წლის გაზაფხულზე ამ ჩვენი დოკუმენტური ფილმის მზიურის პრემიერა შედგა ჰოთ-დოგის საერთაშორისო კინოფესტივალზე კანადაში და მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდო ჟიურის სპეციალური აღიარება. ჩემთვის ახლა როგორც კინორეჟისორისთვის მე მანამდე მხატვრულ კინოში მუშაობდი, დოკუმენტური კინო ახალი გამოწვევა იყო, განსაკუთრებით ეს ფილმი სხვათა შორის მაუწყებლის ეთერში შედგა მისი ქართული პრემიერა. სინედოკის ფესტივალის გახსნის ფილმი იყო და მაუწყებელმა გვიმასპინძლა და იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ფილმი როცა დავიწყე და მე გავაგზავნე ზუსტად პანდემიის პირობებში, მოგვითხრობს ჩვენი თანამოქალაქეების ცხოვრებაზე და ზუსტად სახლებში, შევდივართ სახლებში, რომელიც პანდემიის პერიოდში ზუსტად ჩვენს რაღაცა ნიჟარად იქცა ჩვენს სამუშაო და საცხოვრებელ სივრცეთ. და ეს ადამიანები გვიზიარებენ თავიანთი ცხოვრების დეტალებს, პრობლემებზე და ასე შემდეგ გვესაუბრებიან. კეთი, თქვენს ფილმებში ძირითადად მთავარი გმირები არიან ქალები და ჭარბობს ეს ქალებთან დაკავშირებული პრობლემატური საკითხები, რაც სოფლიოში ძალიან აქტუალურია, მოდი პირდაპირ ვთქვათ, საქართველოში ბევრად უფრო აქტუალურია კიდე. რამდენად უფრო მარტივია ან რთული არის ასახო ის პრობლემები, რაც აქვთ ქალებს და გადაიტანო ეს ფილმში. ცერი, რაც თავისით მოვიდა ისე, რომ რაც გენდერული ის არ მქონია გაყოფა მაინც და მაინც, რომ ქალებზე თავისით მოვიდა, ჩემი მხატვრული ფილმის იდეა რაც იყო, მთავარი გმირი ქალი გახდა და მზიურის შემთხვევაში ქალბატონი მზიური გოგიჩაიშვილი არჩევა როგორც ქალბატონი, თვითონ ამ პროფესიაში ალბათ ყველა მიცით, სოციალური მკვლევარები მოდიან, ინტერვიუერები და აკაკუნებენ კარზე. და რაც არ უნდა უცნაური იყოს, აღმოჩენა იყო ჩემთვის, რომ ამ სფეროში მხოლოდ ქალბატონები მუშაობენ, იმიტომ რომ ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილი მამაკაცებს არ უშვებს სახლში. ამიტომ ქალბატონი მზიური აღმოჩნდა ჩვენი, ესეც გარკვეულწილად არის ჩვენი საზოგადოების სახე და ქალბატონი მზიური ჩვენი მთავარი გმირია და რესპონდენტებიც, რომლებიც დაგვხვდნენ სახლებში, ძირითადად დღის მანძილზე არიან ქალბატონები, უფრო საპენსიო ასაკის ქალბატონები და ისინი ბევრს გვესაუბრებიან ზუსტად ქალების ქალების პრობლემა. მე მაინც მგონია, რომ ჩვენ საზოგადოებაში ამ წუთას ყველაზე დიდი პრობლემა მაინც არის ფემიციდი, სტატისტიკაც გვაქვს, რომელიც პირდაპირ გვეუბნება, რომ ეს უმნიშვნელოვანესი და ძალიან მძიმე პრობლემაა დღემდე სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში. ხო და ამიტომ მგონია, რომ ეს არის და ყველა ქალის წარმატება ზუსტად ეს იქნება სამედიცინო სფეროში თუ ჩვენ სფეროში, თუ ჩვენი გმირების ისტორიები, ქალების გაძლიერება ფემიციდის დაძლევაშიც ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი წვლილი არის მე მგონი. კი ბატონო, მარი, ისევ თქვენ უნდა დაგიბრუნდეთ, თქვენ ახსენეთ, რომ მუშაობთ სხვადასხვა ჯგუფთან, შეიძლება იყოს ეთნიკური და რელიგიური უმცირესობები, რეგიონში მცხოვრები ქალები და ასე შემდეგ. გაგვიზიარეთ თქვენი გეგმები 2022 წლისთვის უშუალოდ სამოქალაქო აქტივიზმის მიმართულებით. ძალიან დატვირთულ წელს გეგმავთ, თუ რასაკვირველია ისევ ეს პანდემია მოგცემს ამის შესაძლებლობას, რომ რაღაც ოფლაინ რეჟიმზე გადავერთოთ, თუმცა საამისოდ ისევ და ისევ მნიშვნელოვანი არის აი ამ ადვოკატირების პროგრამის გაძლიერება და სწორედ ჩვენ
2022 წელს უკვე ხა იანვრის შუა რიცხვებიდან მოვაწერეთ ხელი მემორანდუმს People in Need-თან, ჩეხურ ორგანიზაციასთან, რომელთანაც ერთად სწორედ ვიწყებთ აი ამ ადვოკატირების პროგრამას, ისევე სამწუხაროდ პანდემიიდან გამომდინარე დიდი არჩევანი არ აქვს, ამიტომ გვიწევს ისევ და ისევ ამ თემასთან ცხოვრება, აი აქ ისევე დაბრუნება, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ გავააქტიუროთ ეს ვაქცინაციის კამპანია საიმისოდ რომ ოდესღაც ეს ყველაფერი დასრულდეს, ოდესღაც ყველა უნდა დაუბრუნდეთ ჩვეულ გარემოს, უნდა დაუბრუნდეთ კინოთეატრებს, ბავშვები უნდა დაბრუნდნენ ბუნებრივია ცხოვრების ნორმალურ რიტმს უნდა დაუბრუნდეთ და ერთადერთი გამოსავალი არის და ანუ ბუნებრივი არის ხო ისტორიულადაც ესე არის და ზოგადად მეცნიერულადაც ნებისმიერი პანდემიის დასასრული მხოლოდ და მხოლოდ ვაქცინაციაში არის. შესაბამისად, მაქსიმალურად ეს წელი არ იქნება გამორჩეული ჩვენთვის, გამორჩეული იქნება უფრო ღონისძიებების მრავალფეროვნებით, აი ამ მიმართულებით და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ ეს მოვიცვათ საიმისოდ, რომ რაღაცნაირად ყველანი ერთად დაუბრუნდეთ ჩვეულ ცხოვრების რიტმს. ჯანმო კი გვეუბნება, რომ 2022 წელს პანდემია უნდა დასრულდესო, მაგრამ მნიშვნელოვანია გავიაზროთ, რომ ვაქცინაციის პროცესის გარეშე არაფერი გამოვა და არც არაფერი დასრულდება. ძალიან მნიშვნელოვანია. და ქალბატონკეთი, თქვენც მოკლედ რომ შეგვიჯამოთ, რას გეგმავთ მომავალ წელს? მომავალ წელს გეგმავ ახალი მხატვრული ფილმის გადაღებას და ასევე მუშაობ დოკუმენტურ პროექტზე და სხვათა შორის დამთხევა, მაგრამ ამ შემთხვევაშიც დიდ როლს ქალები ითამაშებენ, ანუ ქალი გმირია ორივე შემთხვევაში, დოკუმენტური და მხატვრული ფილმის შემთხვევაშიც. უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებთ და მე ვიმედოვნებ, რომ თქვენი ძირითადი სფერო აღარ იქნება ის, რაც იყო წელს, პანდემია შეიცვლება და ქალების მიმართ ძალადობისა და პრობლემების საკითხებით მეტნაკლებად აღმოიფხვრება საქართველოს. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მარი მიკოიანი, კეთი მაჭავარიანი იყვნენ ჩვენი სტუმრები.